ალო. ალო, 112 გისმენთ. გამარჯობა, შენგან რაც ვარ, იქნება მიშველო რა, გალიაში ვარ, დათვის გალიაში ვარ და მიშველეთ რა სასტა. სახელი ბატონო როგორ მოგმართოთ? პატივცემული კუნთაძი. რა გაწუხებთ ბატონო კუნთას? დათვი მაწუხებს, მისი ღმუილი მაწუხებს, რა ვიცი, სუნიც მაწუხებს, აგერ არის დათვი, რა ვიცი. გალიაში ვარ. ნასვამი ხართ ბატონო კუნთას? ნასვამი არა ვარ, შრატი მაქვს გაკეთებული ზაზუნამ მიკვირა. სხვა რამე ხომ არ გაქვთ მიღებული ბატონო კუნთას? არაფერი არა მაქვს, შაბი ამანდის ახალი პარტია მივიღე, მეტი არაფერი არ მიმიღე. რა უნდა მიმიღო? ჩუჩრუტან ახლა შენ ვიღაცა ხარ მადროჟი ხარ ამხელა გოგო? ცოტა კორექტულად ბატონო კუნთას, ჩვენი საუბარი იწერება. მაშინ ქვეშენი ჭირიმე იქნებ რაღაცნაირად მიშველოთ და გადასვამ გალი და გავაკეთე. კარგი, გასაგებია ბატონო კუნთას, თბილისში თუ ბათუმში? თბილისში ვარ, დედაქალაქში, საფრობილოს დედაქალაქი ჩვენი. გასაგებია, მარტო ბრძანდებით მან თუ სხვა? მარტო სული ვარ მე და ერთი აღგზნებული დათვი. კარგი, ნუ ნერვიულობთ ბატონო კუნთას, ყველაფერი კარგად იქნება. როგორ იქნება ბიჭო, არ მინდა ეს ბანალური ტექსტები, რა სისულელეა, რა კარგად იქნება კაცო? დამშვიდით ბატონო კუნთას, თუ შეგიძლიათ მისამართი მითხარით? მისამართი რა მისამართი უნდა გითხრა, ერთი ზოოპარკი გვაქვს მთელ ქვეყანას, მთელ ქალაქს. რატომ ხართ აგრესიული ბატონო კუნთას? არ მინდა შემჭამა თქვენი დედას ერთი კარგად იყავით კაცო.